ანუ მანქანები არა, ნუ ტრაქტორები კი არის კავთის ხევში ჩვენს მეზობელად სოფლად. Sadat saris parki traktori bismara upro ese sheidzleba iqos ro upro ai chven sofelze ro gankutnili iqos is ragat konkretulat erte ori erteuli ikneba tu sami erteuli ro ai ekutnodes chven sofels ro ro qirdeba chven artsit gadavdivart kavtis khevshi gveunevian ro am etapistvis dakavebulia da ushot tavan tu upro akhlo territoriebze da rodesats uke chveni dro modis uke ase ro tvkat is protsedurebi uke guiandeba etapobrivat გასულ წელს ხათაშორი ძალიან სერიოზული პრობლემა იყო კომბაითან დაკავშირებით. საკმაოდ დიდ ფართობებზე იდგა მარცვალი, რომელიც ვერ მოხერხდა დროულად მისი აღება და დაუშვათ ფაქტიურად 50-60%-ის მოსავლის განადგურდა. თუ ეს სისტემა იქნება, ეს პარკი, ეს ტრაქტორების პარკი იქნება მოწესრიგებული, ანუ ის დაუშვათ ადგილობრივი გლეხი უფრო მეტად ხელ მოსაკიდად მოკიდებს გულით რო იტყვიან ხელს საქმეს და უფრო დაამუშავებს თავის კუთვნილს. არის კატეგორია, რომ მე რო დავამუშაო და დაუშვათ, მე რო დაუშვათ მივიყვანო იქანამდე რო ესაჭიროებოდეს, დაუშვათ მას უკვე აღება და კომბაინი და რაღაცა, აი იმ პერიოდში კომბაინი არ არის და ფაქტიურად გამოდის რომ მთელი ეს წლის ნამუშევარი უკვე ნადგურდება რა.